საქართველოს კვლევითი ინსტიტუტის ანგარიში დაყადაღებულია ამის შესახებ ინსტიტუტის ხელმძღვანელმა დღეს განაცხადა. ინსტიტუტისთვის გაურკვეველია დაყადაღების მიზეზი, არც ერთი სახელისუფლო უწყება პასუხს ამ კითხვაზე არ ცემს. სასამართლომ განაცხადა, რომ ინსტიტუტი მხარე არ არის და ამიტომ საქალაქო სასამართლო ვალდებული არ არის მას ინფორმაცია მიაწოდოს. იურისტებს მიაჩნიეს, რომ ყველანაირი კონსტიტუციური ნორმა დარღვეულია დაყადაღებული ანგარიშების გამო, შესაძლოა კვლევითი ინსტიტუტი დაიხუროს. საქალაქო სასამართლოს ბრძანებით კვლევითი ინსტიტუტის ანგარიში დაყადაღებულია, თუმცა ინსტიტუტში ყადაღის გადაწყვეტილება არც წერილობით და არც ზეპირი ფორმით არ მიუღიათ. გაურკვეველია როგორც დაყადაღების მიზეზი, ისე ის ორგანიზაცია, რომელმაც სასამართლოს მიმართა. საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის კოლეგიის კანცელარიის უფროსის ბატონ ნიკოლოზ მარგველაშვილის წერილი ანუ ყოლოდა, რომ ინსტიტუტი არ იყო ამ შემთხვევაში არც ბრალდებული, არც ხარე და შესაბამისად წერილის თანახმად ინსტიტუტმა ვერ მიიღო კონკრეტული განმარტებები თუ რა მიზეზით ადევს ინსტიტუტის ანგარიშ ყადაღა. ინსტიტუტში მხოლოდ ვარაუდობენ, რა შეიძლებოდა გამხდარიყო დაყადაღების მიზეზი. იხსენებენ ორგანიზაციის ანგარიშზე დარიცხულ თანხებს და ასევე იმ ფაქტსაც, რომ ინსტიტუტის ორი დამფუძნებელი ქართული ოცნების წევრია. ინსტიტუტის საქმიანობისთვის შემოწირულობა განახორციელა ბატონო ბიძინა ივანიშვილმა, თუმცა ვიტყვი, რომ აღნიშნული შემოწირულობა აბსოლუტურად კანონის ფარგლებში მოხდა და ამასთან დაკავშირებით რაიმე ეჭვების საფუძველი არ შეიძლება გქონოდა არც ჩვენ და არც ხელისუფლებას. კანონის ის ნორმა, რომელიც იძლევა აი ასეთი ყადაღის დადების საშუალებას, აშკარად არაკონსტიტუციურია. იმიტომ რომ პირდაპირ ეწინააღმდეგება, პირდაპირ არღვევს კონსტიტუციის იმ ბულს, რომლის მიხედვითაც როგორც ფიზიკურ, ასევე იურიდიულ პირს უფლება აქვს გაეცნოს სახელმწიფო დაცემულებაში მის შესახებ არსებულ ინფორმაციას. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ ინსტიტუტს სამართლებრივად ყადაღის მოხსნის ყველა გზა მოჭრილი აქვს, რადგან გაურკვეველია როგორც ყადაღის მიზეზი, ისე მომჩივანიც. თუმცა ადვოკატები აპირებენ ევროპის სასამართლოებს მიმართონ. ჯერ სასამართლოს უნდა მოუგო პროცესი და სასამართლომ უნდა თქვას, რომ აი ის აქტი, რომელთაც სასამართლომ უარეგი თანამდებობის გამოცემაზე იყო უკანონო და მეორე სასამართლოს უნდა მოუგო კიდე მეორედ დავადა უნდა თქვა, რომ ეს დაყადაღებაც იყო უკანონო და აქედან გამომდინარე აი ეს ამის მიღწევა დღევანდელ ქართულ სასამართლოში პრაქტიკულად შეუძლებელია. ინსტიტუტი დაყადაღების გამო საქმიანობას ვერ აგრძელებს. დავალიანებაა დაგროვილი თანამშრომლების მიმართაც. ინსტიტუტში 22 მუდმივი და 12 დროებითი თანამშრომელია.